Hij is wel maar, hè? Nacht heb je die. Zet daar ook weer in. Oh, is kilo naar georzen met die knip. Kilo naar georzen met die knip. Oh, zo dat haak aan moet de woelen. Ja. Хоп, ава доки я гауч. Судат. Оге хмаро гинда. Эх, ваша собакан, сабо. Ай. Ну нахвар метик. Кей, кей, ара хо гитхар. Кайзума. Кай кай. Э, да, подвечер. Муслиона нахай. О, квиричи. I'm going to go to the house. Самоци, самоцта. Ори. Нагер. Аз добре. Нормоз дати. Самоци, самоз добре. Самоз добре яни. Ти видео знаете, тук не лагауш. Чарте видео с яхли, пацанам харес видео. Е. Та е то. Видео. Цетелс. Давай. Эйца. А, верно, ну. Эй, это вообще цир. А, о, верно. Ай, детай. Ай, цо два, варла, цо два, мхила. А, мне не пьюрит за грыз. Иди, да, мату вам. Саузмен. Поти, Колхетис, национальный парк. Წერზე მივდივართ სათევზაოდ. ამარხს უნდა გავყვეთ ალბათ 1 კილომეტრი ფეხით. მე იქით ისლია ტორფები რაღაცა და ნაბრაკონელია კი არა და ნაბრაკონელი თუ არ არის ნაყოფი რაღაცას დავიჭერთ. Теперь у нас есть мара. Малахи майнц рогори. Звонни, я хедал. Даса улетия майнцит руак. Скуис хава. Trapping with guilt.
ხუი ნახე. ა? ტოპი რო გაქვს, მაშინ არ დაგენახველო, დალოცი. არის. არის ერთი ცალი. აა, პატარა. 200 გრამი ცალი იქნება. აი, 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 ოჰო. როგორ დაგებულიო? იქ დავიჭირე და იქიდან აიღო. იქ დავიჭირე ზეგან და იქ აიღო. ანუ ერთად განა რა. სამასი გრამი. გამიწე. ეს და პისა. წვიდა. ზიანიო. ო, რა ნაკბენი აქვს აწყალს? წერა მოსდია და დავინახე აქ ამოვატრიალა და ქვი აიხო. ნუ რა ნაკბენი აქვს აწყალს? მიდია, გადარჩება. კაი ზომა ცოტათი. ეს იქნება 500-700 გრამამდე. სიგნალ დიხანი ვატარეთ იქ და ბოლოს მაინც აიო. ეს ხაპრული ადგილებია. როგორც ჩანს, რაკონიერები ჯერ არ არიან ამყოფი და თევზი ისეთ ვასი არის. არ ვიცი ეს იყო თუ არა, მაგრამ წერან გამოეკიდა აქ. მომდენო. აუ, როგორი გაბერილია. როგორი გაბერილია ნახე. ა? გაბერილია ეგაც, ხო? ო, პატარა დედები არიან.
არა და მანდ იყო ბესო და ატარა. შეიძლება ხასიათი დაუბრუნდათ. რეზინი, რეზინი. ანტომ 21-ის ავარუნა. ეს ამაგები და ცოტა გავშვირი. ესეთი ავარუნა. ანტონ 21-ის. გარკვე ვიბროკუტია ძალიან. 7 грамів джикто. Чу гадавіреві, ось ці патара да. Усулат, кацо, квиричі. Хіра патара. Ага, кавела, сатамета да квиричі. Да сарю ямбо. Да, магари отгилеби, я хочу. Сейчас здесь, сука, сага могдеба. Али да вас рулит, ты взял вас на цало от сахлиски. პრინციპში თევზი ძალიან პასიური იყო. ფრილობდა, რეზინს არიღებდა ფაქტიურად ერთი ცალი დაუჭირე მხოლოდ ვიბროკუტზე. დანარჩენი, სადაც 7-8 ცალი მოგვიერს დაუჭირე ივაშკაცაძეს. ანტონ 21-ის. კრედიკაც. 98-იანი კრედიკაცი. სუსპენდერია. თლა სუსპენდერი არა, პრინციპში მართული ცოტა იძირება. ოდნა, ძალიან ოდნა. იყო გაქცევები, იყო გამოსვლები. აი ეს ერთი ჯამში მეც პასიური. Ну ра, თებერვალია, თებერვლის დასაწყისია. საკვირი არცაა რა, თევზი პასიურია, კვირიჩია. ამას დავუმატეთ აქ ბრაკონიერობა. იქეთაკეთა პრინციპში ჩვენ თევზობა შედგა. უმაღლეს ადგილები. სიწყნარე. ზემშვიდე. აა თევზობა შენ თვითონ გისწორდება. არ იყრიო.